ცალკე გამოდის. ხედავ. არა, ეხა იცი რა ხდება? მოკლედ გაგიმარჯოს მაიკო რა. კარგი ადამიანი ხარ. შენ რა იცი როგორი ადამიანი? ნუ ანუ საიდან მე ხვდები რა ადამიანის რაღაცებს ვკითხულობ რა, შინაგან მხარეს და რაღაცები, ის ვარ დაჯილდოებული ვარ მიჭირად. სხვათა შორის და ჩემზე ატარებდნენ ცდებს რაღაც ღრმა ბავშვობაში, მაგრამ არაფერი არ გამოვიდა და ისევ ის შემინარჩუნდა ის. ხო და ანუ რას შენზე არის კი რომ გეტყობა, თვალებში გეტყობა თორემე რა ნიჭი მაგ და რა ის და რა ლამაზი თვალებია პროსტო რომ უყურებ ახლა. მე ხო ლელა. მოკლედ გაგიმარჯოს რა მაიკო რა, შენს ოჯახთან ერთად, შენს საყვარელ ადამიანებთან ერთად და გისურვებ ყოველივეს კარგს და საუკეთესოს რა. მოკლედ ყველაფერი იცი როგორ აქვს, აი ეს რაღაც თვალის ჭრილი და ეს ღიმილის და ისე რომ რაღაც ისე რომ სხვანაირად ვერ არ გაწიო ეხლა რა, აი მეც გავწე რა ძალიან, მაგრამ დაგრჩეს ეგრე ხელისო, აღარავინ ახლა მოჭიქეს. ვიცოდი შევეცოდებოდი მას. გაგიმარჯოს მოკლედ რა და გისურვებ ყოველივეს კარგს და საუკეთესოს რა. დაარგვინდა როგორ არის ლევანი ის? დაარგვინდა ჩვენ არაფერი ჩვენ თუ რაღაცა? დაარგვინდა ჩვენ სხვა არაფერი? დაარგვინდა ჩვენ არაფერი ჩვენ. რას იყოლი, რა სიამოვნე დაარგვინდა ჩვენ არაფერი. აცადე მარტო თქვას ერთ მაშინ როგორ ყოიდა. და სიყვარული და სილამაზე დაარგვინდა ჩვენ არაფერი ჩვენ. Всё, всё.